9 აგვისტოს საქართველოს უმაღლესი ლიგის ჩემპიონატში ფოთის კოლხეთი ქუთაისის ტორპედოს დაუპირისპირდება. გუნდი აქტიურ მზადებას გადის. ფოთის კოლხეთის წარმომადგენლებმა 12 დღიანი მოსამზადებელი შეკრება თურქეთში გაიარეს. ისინი ქალაქში დღეს დაბრუნდნენ. გუნდის მთავარი მწვრთნელი შეკრებით კმაყოფილია. ზაზაინაშვილი ამბობს, რომ თურქეთში ყოფნისას გუნდმა 4 ამხანაგური შეხვედრა გამართა. ფოთელები თურქეთის 3 გუნდსა და აზერბაიჯანის გუნდს დაუპირისპირდნენ. აქედან 2 მატჩი მოიგეს, 1 წააგეს და 1 ფრედ დაასრულეს. Ache xeba momzadebis etaps qolaneri piroba iqo shekvnili imistvis ro gundi normalurat momzadebuli iqo iqo idealuri mindruebi sastumlo shesara tskhorovdit qolaneri iseti piroba iqo rats umaglesi ligis gundi unda moemzados normalurat da didi imedi gvaq 9 agvistos daqebuli chempionati dagvanakhs randomnat realurat shevzelit es da gundi radoneze moemzada umaglesi ligistvis უმაღლესი ლიგის თამაშებს ფოთის კოლხეთი ახალი ფეხბურთელებით ჩაატარებს. გუნდში 3 ლეგიონერი, ნიგერიელი ჩარლზ ნევუჩე, განელი იბრაჰიმ ადამი და უკრაინელი ევგენი ევსეევი ირიცხებიან. ასევე გუნდში ზუგდიდიდან ნიკა გუგუჩია, ცხინვალის სპარტაკიდან ირეკლი ეხვაია და თბილისის ლოკომოტივიდან ამირან გუგუშვილი გადმოვიდნენ. ფოთის კოლხეთს ახალი მეკარეც ჰყავს, კოკა სეფიაშვილი რუსთავის მეტალურგში ირიცხებოდა. ამირიდან კი იგი ფოთის კოლხეთში იქნება. მთავარი მწვრთნელი ზაზაინაშვილი ამბობს, რომ გუნდში ფინანსური კრიზისი არ დგას, თუმცა უმაღლეს ლიგაში გადასვლა გაცილებით მეტ თანხებთანაა დაკავშირებული. იმედი გვაქვს, რომ ახალი ქალაქის ხელმძღვანელობა საგრებულო შეიტანს სრულებებს ბიუჯეტში და გუნდს დაუმატებს იმ თანხას და გამოუყოფს იმ თანხას, რაც უმაღლესი ლიგისთვის საჭიროა. ეს არ არის რაღაც კატასტროფული თანხა ისეთი, რომ ჩვენ დავუშვათ ქალაქიც ჩავაყენოთ რაღაც საიდუმლოს რეჟიმში, მაგრამ უმაღლესი ლიგას ბევრად მეტი ჭირდება პირველ ლიგას და დიდი იმედი გვაქვს ქალაქის ხელმძღვანელობის, რომ ამ მხრივ პრობლემას გადაგვიჯდეს. სპორტმა თავისი ვალდებულება მთლიანად შეასრულა, მთლიანად დააფინანსა ეს შეკრება, რითაც მის ხელმძღვანელობას დიდ მადლობას უხდი გუნდის სახელით. ფოთის კოლხეთის ფეხბურთელები ვარჯიშებს 3 აგვისტოდან განაახლებენ. ზაზაინაშვილის ინფორმაციით, იმის გამო, რომ სტადიონზე სარემონტო სამუშაოები ჯერ არ დასრულებულა, უმაღლესი ლიგის პირველ თამაშს ფოთის კოლხეთი სავარაუდოდ ლანჩხუთში ჩაატარებს.